გორში მდგრადი ენერგეტიკის დღე აღნიშნეს. ამ დღესთან დაკავშირებით ქალაქში რიგი ღონისძიებები გაიმართა. ცნობიერების ამაღლების მიზნით ქართლის ქარის ელექტროსადგურებთან ჩატარდა ლექცია სემინარი. ახალბაღის ტერიტორიაზე გაიმართა სპორტული და კულტურული ღონისძიებები. ენერგოეფექტურობის თემაზე ჩატარდა სამხატვრო სკოლის აღსაზრდელების ნახატების გამოფენა. ქალაქში ღონისძიებები გორის მერის ორგანიზებით მოეწყო. შევარდით მდგრადი ენერგეტიკის კვირეულს, ვიყავით ქართლის, მომინახულოთ ქართლის ქარის ელექტროსადგურები. გავხდით ინფორმირებული ამ ყველაფრის შესახებ, რაც ძალიან საინტერესო იყო და გვაინტერესებდა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე დედამიწისთვის, საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი მიზანია, რაც შეიძლება მეტი ჟანგბადი, მეტი სიმწვანე და მეტი ჯანმრთელი ადამიანი დედამიწაზე.